მოდი ამ ვიდეოში ცოტა უკეთ გამოვიკვლიოთ უცნაურად რატომ ვითვლით პროცენტულ ცვლილებას, როცა ვსაუბრობთ მოთხოვნის საფასო ელასტიურობაზე, როცა გვინდა დავთვალოთ, როგორი არის ელასტიურობა. და ამ ვიდეოში ცოტა უკეთ ნახოთ ეგ მიზეზი მაგის და აქამდე კი გავარჩიეთ, მაგრამ კარგი იქნება თლიანად მაგას დაეთმოს ვიდეო ამჯერად. გავიხსენოთ, რომ ისევ მოთხოვნის საფასო ელასტიურობას, ან მოთხოვნის ელასტიურობას ფასის მიხედვით ვითვლით შემდეგნაირად. პროცენტული ცვლილება რაოდენობაში შეფარდებული პროცენტულ ცვლილებასთან ფასში. ეს არის და ეს. ახლა არსებობს ჩვეულებრივი გზა პროცენტული ცვლილებების დათვლის და არსებობს ბრჭყალებში სწორი გზა თუ მიკროეკონომისტებს დაუჯერებთ. ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, მიკროეკონომისტებს ასე ურჩევნიათ რაღაცების დათვლა და გამოჩნდება რატომ არის ეგრე. და ამ ვიდეოში გავაკეთოთ სწორედ აი ამ მაგალითზე, გვაქვს A და B მონაცემი და უბრალოდ A-დან B-მდე და B-დან A-მდე როგორი იქნება ცვლილებები ფასში და რაოდენობაში და შესაბამისად როგორი იქნება მოთხოვნის ელასტიურობა ფასის მიხედვით. და მოდი ჯერ გავაკეთოთ სწორი გზით. ბრჭყალებში იმიტომ ვწერე, რომ ისევ რეალურად ორივე მეთოდი, რასაც გამოვიყენებ, სამართლიანია, მაგრამ ეს უფრო გამოსადეგი არის სპეციფიურად, როცა ვსაუბრობთ ამ ელასტიურობის დათვლაზე. მოდი ჯერ განვიხილოთ ცვლილება A-დან B-მდე და დავთვალოთ უბრალოდ როგორი არის, როგორ გამოიყურება მოთხოვნის ელასტიურობა. ესე იგი, პირველ რიგში ცვლილებას რადგან ვითვლით A-დან B-მდე, ნახოთ როგორ შეიცვალა რაოდენობა. რაოდენობა 4-დან გადავიდა 6-ზე, ხო? ესე იგი, გაიზარდა 2-ით. ანუ შეგვიძლია დავწეროთ აქ 2 და ახლა ეს უნდა შევაფარდოთ, შეგახსენებთ რომ სწორი მეთოდით ხსნით, ანუ მიკროეკონომისტებს რა მეთოდით უყვართ და ეგ მეთოდი არის ცოტა უცნაური იმით, რომ პროცენტულ ცვლილებას იქიდან კი არ ითვლი თავიდან რა იყო და რამდენით შეიცვალა, არამედ საწყის და საბოლოო მნიშვნელობებს იღებ და ასაშუალოებ ამას და ამ საშუალოს მიხედვით ითვლი როგორია პროცენტული ცვლილება. ანუ 4 + 6 არის 10, გაყოფილი 2-ზე არის 5 და რეალურად ესე იგი ვაფარდებთ ამას 5-თან. და ამისი უპირატესობა რაც არის გამოიკვეთება და ნუ ეს არის 40%, ესე იგი 40%-იანი ცვლილება არის. თან შეგვიძლია გრაფიკულად ვაჩვენოთ კიდეც, ანუ ესე იგი ესა A წერტილი და აქედან წავედით შეიცვალა რაოდენობა, კერძოდ 2-ით მოიმატა, გაიზარდა 40%-ით. არა და აშკარად 4-ის ნახევარი არის 2. ანუ 50%-ით უნდა იყოს, მაგრამ აი ასე ვითვლით, იმიტომ რომ მიკროეკონომისტებს უჯერებთ. და ახლა ბარემ ვნახოთ P როგორ შეიცვალა, ესე იგი ფასი -1-ით შეიცვალა, ანუ დაიკლო და მოდი პირდაპირ შევაფარდებ ამას. გვაქვს -1 ცვლილება და ისევ გავასაშუალოთ საწყისი და საბოლოო, ანუ ამათი საშუალო იქნება 1/9 და ეს შეფარდება მოგცემს -66.7/7 დაახლოებით. ახლა სუპერ სიზუსტე არ გვჭირდება. და ახლა ამათ თუ შევაფარდებთ ერთმანეთთან, მიახლოებით ტოლი იქნება, ახლა ვნახავთ რის. 40 გავყოთ 66.7-ზე. ნუ მიახლოებით 60, მოდი დავწეროთ 60 მიახლოებით. მანდვე არის. ოღონდ მინუსი არ უნდა დაგვავიწყდეს, ხო? ესე იგი 0, ცოტა ჩამოვწერე მას, 0 და 60. ესე იგი გამოგვივიდა A-დან B-მდე, ანუ მოდი ამასაც მივაწერთ თან, ცვლილება გვაქვს აი ასეთი. ეს არის B წერტილი. ესე იგი A-დან B-მდე ცვლილება რომ განვიხილეთ, გამოგვივიდა რომ მოთხოვნის საფასო ელასტიურობა, ანუ მოთხოვნის ელასტიურობა ფასის მიხედვით არის, ნუ დაახლოებით ამდენი, ანუ აბსოლუტურ მნიშვნელობას თუ დავთვლით, გამოგვივა 0.6, ხო? ახლა უპირატესობა და ძალიან კარგი თვისება ამ მეთოდის გასაშუალოების არის ის, რომ შეგვიძლია პირიქით B სიტუაციიდან, B შემთხვევიდან A შემთხვევაზე გადასვლა განვიხილოთ და ეგრე დავთვალოთ, როგორი იქნება ამ ცვლილებების მიხედვით მოთხოვნის საფასო ელასტიურობა და მივიღებთ იგივე შედეგს. ანუ ისევ გავაკეთოთ კიდეც და გამოჩნდება, ხო? ანუ საპირისპირო მიმართულებით განვიხილოთ ახლა. ესე იგი, თქვათ დავიწყეთ B-დან და გადავედით A-ზე. მაშინ გამოვა რომ 6-დან წავედით და რაოდენობა შემცირდა 2-ით, ესე იგი -2 გვაქვს. ანუ მოდი ახლა განვიხილავთ B-დან გადასვლას A-ზე. ესე იგი, ცვლილება არის -2, ისევ გასაშუალოებულად 4-ის და 6-ის საშუალო არის 5. და ახლა ამას შევაფარდებთ ფასის ცვლილებასთან, რომელიც გაიზარდა 1-ით და ქვემოთ 1.50 ისევ, იმიტომ რომ ისევ ვასაშუალოებთ ამას და ეგრე ვითვლით ცვლილებას.
და ახლა თუ დაუკვირდებით რა ხდება აქ, იგივე რიცხვები გვიწერია, მინუსიც, აქ მნიშვნელში იყო, აქ რიცხველში არის, მაგრამ შედეგი იქნება ისევ -0.60 დაახლოებით. ანუ გამოდის, რომ მიუხედავად იმისა, თუ რა მიმართულებით საუბრობთ ცვლილებაზე, მივიღებთ ამ რეგიონისთვის ერთსა და იმავე შედეგს საფასო ელასტიურობის მხრივ, ანუ მოთხოვნის ელასტიურობის მხრივ და ეგაა რაც გვაინტერესებს, ხო, ზუსტად. და ახლა ნახოთ, რატომ არ იმუშავებს იგივენაირად ბრჭყალებში არასწორი გზა. ესე იგი, არასწორი გზა განვიხილოთ A-დან გადავდივართ ისევ B-ზე და ამ შემთხვევაში უკვე ვამბობთ, რომ 4 იყო, მოიმატა 2-იც, ესე იგი 2 შეფარდებული 4-თან, იმიტომ რომ თავიდან იყო 4, ანუ სტანდარტულად როგორც ვითვლით ხო პროცენტულ ცვლილებას. რაღაცა იყო 4 მოიმატა 2-ით, ესე იგი უნდა ვნახოთ 4-ის რამდენი პროცენტით მოუმატია და არა რატომღაც 4-ისა და 6-ის საშუალოდ, ხო? ანალოგიურად ფასმა დაიკლო 1-ით, ესე იგი -1 და თავიდან იყო 2, ამიტომ ქვემოთ იქნება 2. და ახლა თუ დავთვლით ამას, გამოგვივა რომ ზემოთ გვაქვს 50%-იანი ცვლილება და ქვემოთ გვაქვს -50%-იანი ცვლილება. ესე იგი, მივიღეთ, რომ -1 არის ასეთ თუ დავთვლით, მოთხოვნის საფასო ელასტიურობა. ახლა, მოდი განვიხილოთ პირიქით, ხო? ანუ B-დან გადავიდეთ A-ზე. მაშინ, რაოდენობა როგორ შეიცვალა? 6 იყო და გახდა 4, ანუ 2-ით დაიკლო, ესე იგი -2 შეფარდებული ამჯერად 6-თან, იმიტომ რომ 6 იყო თავიდან, ანუ B-დან A-ზე გადასვლას განვიხილავთ და ფასი 1-ით გაიზარდა და თავიდან იყო 1. ესე იგი, ახლა გამოგვდის, რომ ზემოთ გვაქვს -33 და ასე შემდეგ პროცენტი, სამიანები იქნება სულ ხო პერიოდში. და ქვემოთ გვაქვს 100%. ესე იგი, ამათი შეფარდება თუ დავწერეთ, რა გამოგვივა? გამოგვივა, რომ ეს უდრის და ეგ ქვემოთ გავაგრძელებ, უბრალოდ -0.33. ესე იგი, მივიღეთ ერთმანეთისგან განსხვავებული შედეგები ერთი და იმავე რეგიონისთვის. გვაინტერესებს როგორია მოთხოვნის ელასტიურობა ფასის მიხედვით, მაგრამ თუ აი ამ კონკრეტულად ამ სპეციფიკისთვის არასწორი მეთოდით დავთვალეთ, ანუ ზოგადად კი არ არის პრობლემა, მაგრამ ამ შემთხვევაში ცოტა მოუქნელი მეთოდია. მაშინ აი ასეთ რაღაცას მივიღებთ და უნდა გავითვალისწინოთ, მოიცა რა მიმართულებით ვითვლიდი და ამიტომ რეალურად გვაქვს უკეთესი მეთოდი, სადაც ვასაშუალოებთ და ეგრე ვითვლით პროცენტს.